רוצה קצב בדקה לבי מי הוא אחלו דביין שאיך הוא דביין תות שפתניקה בביטווה לבי קל בדונבו דבדונבו מי וסלמוס ניגע קאוטר הזה איסחום ערו איסר גאוס איסר תדר תיאק וכן הזה ארץ ואתה ארצוואמס ניקולוס וחטנגי זה קאוטרץ בילי דמורה בה מודם קוונטן נקנבה תוקי אתכל נחי ארדה גאוויץ דבה סיציוס איסו סיציוס איסו סיציוס פיל דבה Come be you amuli in seba Amarjo da amarjo da chelo tio da mura ba khau como che salne bat en shows sagangebo gamoshoba ისეთი ჩანაწერები გავრცელდა, რომ ჩაულებრივი გადაცემა ვერ მექნება. საგანგებო უფრო გამოდის. დიახ, გავრცელდა სუსის 3000-მდე ჩანაწერი. სერიოზულ დანაშაულთან გვაქვს საქმე. ოღონდ ისეთი ჩანაწერებია, რომ ვერ გაიგებ მონაწილე უფრო დანაშაულე თუ მოყურადე. ჩვენ გვეგონა, რომ ჩვენი მოძურები ჩვენ გვისმენდნენ და მე მათ ღმერთი უსმენდა. და აღმოჩნდა, რომ ღმერთი კი არა, თუნდაც მამაობებს სუსი უსმენდა. ისე სულ მიყვის რატო ამბობენ ამ მოვლენაზე უსმენდა. რა, აღარ უსმენს? აგენტურის რა მასშტაბზეა საუბარი ხალხო, დააკვირდით. ჩვენსა და ღმერთ შორის ხო შუამავალი როგორც გითხარით, გვდელია, მაგრამ აღმოჩნდა რომ ჩვენსა და სასულიერო პირს შორის და ასევე სასულიერო პირსა და ღმერთ შორისაც არის სუსი. შესაბამისად ჩვენ რასაც ღმერთს ვთხოვთ, ის იკარგება გზაში. და ზემოთ მინდის ის თხოვნა რაც აწყობს სუს. მერტიც იმას გვაძლევს, რაც სუს უნდა. ამიტომაც ვარ ასეთ დღეში. და სუტყუილად წდება ხოლმე გული ღმერთზე, რატო არ გვისულებს თხოვნებს. ამ ჩანაწერებში ასევე ჩანს, რომ ზოგი საეკლესიო პირიც კი სუსის თანამშრომელია. ყველა სუსი, აკ იმა რა. мама სუსი, ძე სუსი და სუსი წმინდა. ერთ-ერთი სკანდალური ჩანაწერი გახლავთ მიტროპოლიტ ნიკოლოზის ამბავი. თუმცა თავად მეუფე ნიკოლოზმა უარყო რუს ქალბატონთან თანამშრომლობის ფაქტი. ანუ მას აბრალებდნენ, რომ რუს ქალბატონს აწვდიდა საიდუმლო ინფორმაციას გარკვეული თანხის სანაცვლოდ. რას მაკადრებთ? თქვენ გონიათ, რომ ამ ხელა ლუგარის ლაბორატორიაზე 30000-ად გამცემ ინფორმაციასო? ანუ როგორი ტონი იყო, იცით? ან ადამიანობაში გაერკვიეთ, ან ფასებშიო. დაახლოებით ასე გითხრა. სუსის ჩანაწერებიდან ერთი ძალიან საინტერესო ფაქტი მინდა გაგაცნოთ. Facebook-ში გავრცელდა და შესაბამისად ციტირებ. პატრიარქის დივან რეფერენტ შორენა თეთრუაშვილს დაუკავშირდა უფლება დამცველი ნანა კაკაბაძე, რომელმაც სთხოვა ნაკურთხი წყლის 3 ლიტრიანი ქილით გაგზავნა. აღნიშნულზე შუ თეთრუაშვილმა განაცხადა თანხმობა, რომ თანამოსაუბრეს ურჩია წყლის ნაწილი გაუგზავნოს ადვოკატ ირმა ჭკადუას. ნ კაკაბაძის თქმით, იგი ნაკურთხი წყლის ნაწილს ასევე გაუგზავნის პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძეს. რაზეც დივან რეფერენტმა განმარტა, რომ უმჯობესია იკობახიძისთვის უცნობი დარჩეს წყლის საპატრიარქოდან გაგზავნის ფაქტი, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში ნაკურთხი წყლის გაგზავნა მოუწევთ პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძისთვისაც და სხვა პოლიტიკოსებისთვისაც. შეგახსენებთ, რომ ნაკურთხი წყალი ერთი წვეთიც რო გააზავოთ, მაგალითად 100 ლიტრა წყალში, მთლიანად ნაკურთხი გამოდა 1000-შიც. მეტიც, ეს 3 ლიტრა ნაკურთხი წყალი რო ჩავასხათ თბილისის წყალმომარაგების ცენტრალურ სისტემაში, მთელი ქალაქი ნაკურთ წყალს დავლებ და ვიბანავებთ კიდევაც ჯიგნით. ხო და ეს 3 ლიტრა წყალი რამე ცინკი თუ არ არის?
ან რამე სხვას თუ არ ნიშნავს. რა გამოდის ქალბატონო შორენა რომ წყალს უჟმოთაოთ პარლამენტის თავმჯდომარეს? გავრცელებული მოსმენების შემდეგ ანტივაქსერებს მინდა მიუმართო. ნუ გეშინიათ. აიცერით. ხო ხედავთ ჩიპების გარეშეც გვისმენ. და გახსოვდეთ, როდესაც თქვენს მეგობარს ტელეფონზე საუბრისას ეუბნებით, ეს ტელეფონზე სალაპარაკო არ არის, მე გეტყვიო. იქ სუსის ბნელოთახებში ერთი ჩვეულებრივი სუსელი იწყენს და ხასიათი უფუჭდება. კიდევ ერთი აქტუალური თემა, არჩევნები ახლოვდება, ედისონ რისერჩის კვლევები გამოქვეყნდა და მართველი პარტიის სხეულის კონკრეტული ნაწილების სპაზმურ რეფლექსური ვიბრაციაც იმატებს. ანუ ჟიმჟიმ. თუმცა ქართულ ოცნებას მინდა ვახარო, რომ სამოქალაქო საარჩევნო კომისიის განცხადებით, ანუ ეს ალტერნატიული საარჩევნო კომისია შექმნა გარკვეულმა ჯგუფმა, საარჩევნო სიების მხოლოდ ერთ პატარა ნაწილშიც კი დაახლოებით 700-მდე 1930 წელს დაბადებული და შემდეგ გარდაცვლილი ადამიანი აღმოჩნდა. მკვდარისულები. თუმცა ამ 700 მკვდარისულიდან 15 ბოლომდე მაინც არ წდება. ოცნება მარტო მკვდარისულების იმედზე როდია? გრძელდება აქტიური საარჩევნო კამპანია რეგიონებში. ჩოხატაურის, რუსთავის და ტყიბულის შემდეგ ასპინძაში კახა კუჭავამ განაცხადა. ასპინძის გაგონებაზე პირველი რაც მახსენდება, ეს ტურიზმის პოტენციალია. თუ დაუკვირდებით ამ ფრაზას წინ გონი რაღაცა აკლია. კახა კუჭავამ განაცხადა. ბიჭო, გაგეცინებად და ასპინძის გაგონებაზეც რაც მახსენდება, ეს ტურიზმის პოტენციალია. ასე სუსვა. შეიკრა ასე. კალაძის კონკურენტი, როგორც არჩევნებში, ისე სექსუალურობაში, გიორგი ნახარია, ბოლო მაინც ჩაერთო კალაძის დაწყებულ ნარკო ტესტირების ჩელენჯში. მაგრამ თავის პატარა დეტალებს და წესებს ამატებს. ევროპაში მიემგზავრება იქაურ ლაბორატორიაში ჩავაბარებ თმას, მე რატო გავაკეთე, და უტყუარ პასუხს მეტყვია. სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს არ ვენდობიო. არა, ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი და პრემიერი განა მართლა სამხარაულს არ ენდობა. უბრალოდ ფრთხილობს, ვინმე ქართულ ჯიგრულ პონჩი რამე არ გაუჩალიჩოს. კარგი ამბავი გვაქვს. პანდემიის მიუხედავად, ისე ახასო დამთავრებულიყო უკვე კარგია, ხო? პანდემიის მიუხედავად, რა კარგად ჩხერს. ამ არჩევნებზე დამკვირვებლები გვეყოლება. ეს უკვე კარგია, მაგრამ საიდან? ბელორუსიიდან და უგანდიდან. მოკლედ, მთავრობა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ არჩევნები დემოკრატიულ და მშვიდ გარემოში ჩატარებულს გაოდეს. ოღონ დამკვირვებლების თვალში. აი, რა უნდა მოხდეს ახლა ამ არჩევნებზე ისეთი, რომ დემოკრატიულად არ ჩათვალოს უგანდელმა დამკვირვებელმა? 36 წელი ერთი კაცი ყავს პრეზიდენტი. აი, მაგას ეყოლება სუსი თუ ეყოლება ძმა. ბარემ სუს მიმართავ. ხომაიც მისმენთ. და რო გაგიადვილდეთ ტექსტის დაწერა. ასე დაასრულა მონოლოგი ტელეწამყვანმა ნქ და გამოაცხადა მუსიკალური ბენდი რ და ბ. მაშასე, ენშოუში მუსიკალური ნომრის დროა. წარმოგიდგენთ სიმღერას ჩუმად არვინ გაგვიგოს. სიმღერა ეძღვნება სუსიდან გამოჟონილ უკანონო მოსმენების 3000 ფაილს. ჩუმად არვინ გაგვიგოს. რა
შუმად უკვე ყველამ გაიგო ისმინება ერიბერი ვოტსაპი და ვაიბერი სნეპჩატი და ინსტაგრამი ტელეგრამი მესენჯერი მეზოვე ბაღდავაძე სენატორი კიზინგერი мама შვილი მელიები სახლები და კელიები შუმად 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 არ ვინ გაგვიგოს რაღა შუმად უკვე ყველამ გაიგო თარიღ თარიღ თემა თემა ფაილ ფაილ ინახება უკანონო მოსმენებით უფლებები ილახება მარხვაში რომ ჩუმად სოდავ დამრუშობას ეტანები ეპარქიების მიხედვით აღსარების დეტალები ჩუმად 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 არ ვინ გაგვიგოს რაღა ჩუმად უკვე ყველამ გაიგო მინდება ჟურნალისტი, წამყვანი და პროდიუსერი. სანამ თქვენ ეთერში ნახავთ, სუსმა იცის ყველაფერი. ბუშინ იცის, რომ ყვალი ტყვის ნწერტილი, გწერტილი, რითი მოდის კიევიდან, მწერტილი, სწერტილი. ჩუმად, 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 არ ვინ გაგვიგოს. რაღა, ჩუმად, უკვე ყველამ გაიგო. ვინ რა ჭამა ვისთან ერთად ღვინო რატომ არ დალია ბევრჯერ რატო თქვეს მიწინა და არც ერთხელ გახარია ვის რა შემოსავალი აქვს ვინ აიღო რისთვის ვალი ვინ ჩაიცვა კლასიკურად ვის უხდება კეჟუალი ჩუმა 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 არ ვინ გაგვიგოს რაღა ჩუმა ჩუმა უკვე ყველამ გაიგო ვინაიცრა უსიმპტომოდ ვისასკივდა ნანემსარი როდის დადო აცრის სელფი ვინ დატოვა კომენტარი ვინ დაგულა ვინ დასედა ვინ ლაიკი ვინ ქიარი გახარიას პოსტს რატომ აქვს 12 ქოცის შიარი ჩუმა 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 არ ვინ გაგვიგოს რაღა ჩუმა უკვე ყველამ გაიგო სუსო, ახალა მომისმინე, შენი საქმე სხვა რამეა. ქვეყნის უსაფრთხოებისთვის თავდადება გაბარია. ჯაშუშების გამოვლენა ვინ არიან, სად არიან, იცით, ვიცით, თქვენ რომ იცით, აქ არიან, სად არიან. ამის ნაცვლად უკანონოდ უთვალთვალებ ერთსაც ბერსაც, უდანაშაულოს იჯერთ გარეთ უშვებთ დასაჭერსა. თქვენ შანტაჟით დაშინება გაწყოთ მართველობის წესა, მაგრამ ღმერთი არ გაწირავს კაცსა თქვენგან ჩანაწერსა. ჩუმა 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 არ ვინ გაგვიგოს რა ჩუმა უკვე ყველამ გაიგო შოუში ექსკლუზივის დროა. ვინც არიცით, ეს ჩვენი ახალი რუბრიკაა და რას მოიცავს? ხელისუფლების მაღალ ეშელონებში არსებობს ერთი ადამიანი, რომელსაც ყელში ამოუვიდა ისაც ქვეყანაში ხდება. აღარ შეუძლია, შეაწუხა მორალმა და ამიტომ დაგვიკავშირდა. და გარკვეული თანხის სანაცვლოდ გვაწვდის შიდა ინფორმაციას. სუსის ფაილების გაჟონვის მერე ირაკლი კობახიძემ აი დესკტოპზე რო ქონდა ფაილი სახელად არ გახსნათ ეგ ქათით გადაიტანა ცეზე პროგრამ ფაილებში ერთი მოდელია რომლის ვინაობა არ იციან და ჯერ ვერც პოულობენ რომელიც თურმე ეკით უსმენს სუს სუსი რო ჩვენ გვისმენს ან ამას რო უსმენს ეს ეკით უსმენს ეს აპარატურა მოსასმენი აჩუკამ რევლმა ფინეთიდან გამოუწერეს საარჩევნო ბანერებზე ოცნების საარჩევნო ბანერებზე ნაცებიდან პორტირებული ხალხი სადაც არის თურმე ეგ ბანერები ღამე 12 საათზე წითლდება ბიძინა ივანიშვილმა ძალიან დიდი თანხა გამოყო რომ ეს საარჩევნო ბანერები
თბილისშიც და რეგიონებშიც კი არ დაებეჭდათ. მხატვრებს შეესრულებინათ და ეხატათ. ტილო ზეთი. მაგრამ ამათ პული მოუტეხეს და დაბეჭდეს სტამბებში. მაგრამ ეს რეგიონებში ხო თბილისში ვერ გაბედეს მაინც. ამიტომ კალაძე მაინც ტილო ზეთია. ეს იყო დღევანდელი ექსკლუზივი. ლაკა ხოშტარია. ყველაზე ამეზიზღება, როცა რაღაცა ვაკე არის, ყავა და გლანი არის შაურმა. ზურა გირჩი ჯაფარიშვილი. რაღაცას რო აფუჭებდით ისოდენ, იმიტომ რომ იქ ვიდეთ სათვალე ხელთათმანები გვეკეთა, მანქანა დავაგორეთ, რაღაცები მიხვდნენ, რომ რაღაცას უპირებდით, მაგრამ რას არ იცოდნენ. აი ურორო ჩავარტყი სახებს შეეტყოთ, რომ ეგ გვერ წარმოედგინათ ახლა. ვიცემერობის კანდიდატი ცოტნე კობერიძე. სახურავზე აუძვერი. ვაფერადებდი ჩვენთვის წერდი ამბობ რა უნდათ რა აი 45 წერდი ვა 41 რო დაგეწერა კაცშვილი არ მოგიდებდა მაშა სენ შოუში სტუმრის დრო დადგა და დღეს ჩვენ გარკვეული საბაბი შევარჩიეთ სტუმრები რთული სტრესული პერიოდი აქვს ქართულ პოლიტიკას და განსაკუთრებით ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს ამიტომ ჩვენ შევეცდებით რომ ეს სტრესი მცირედით მაინც მოუხსნათ მათ ამ ფორმატში, ენშოუში სტუმრობის დროს. მაშასე ენშოუს დღევანდელი პირველი სტუმარი გახლავთ, ძალიან პრინციპული, ენერგიული, პარლამენტის თავმჯდომარის სკამში უკანონო ჩამჯდარი გავრილოვის იქიდან წამომგდები. თბილისის საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატი ელენე ლაკა ხოშტარია. ჩემი სახელი უმღერია თაგამბე. არა. ეს პირველი ამბავი არის. მოდი დავიწყოთ ვიდრე გადავიდოდეთ ამ აქტუალურ რაღაცა არჩევნების საკითხებზე და რაღაცებზე. გავრილოვის თემას გავიხსენებ უბრალოდ და შენ მაშინ გადანაშაულებდა ხელისუფლება იმაში, რომ იცოდაო მაგან ეს ამბავი. მაგრამ იცი რა არის, ეს კითხვა არ გაგჩენია ახლა ეს ბოლო დღეებში გახდა ძალიან აქტუალური. შენ თუ რაღაც იცოდი და ინფორმაცია ქონდა, ესე იგი სუსაც ქონდა ეს ინფორმაცია, ხო? სუს მანდატო არ უთხრა იმ მოწონებას. და ეს ანუ შარის მოდება ხო შეიძლება იქით რა? და ეს არა. მე თუ ვიცი, ესე იგი თქვენც იცით. და ესეთი ანუ ამ ქვეყანაში ხო ჩვენ მარტო ჩვენ არაფერი არ ვიცით. მან ყველაზე მაგარი იყო რომ მოიგონეს რომ ვითომ ჩემი ლექტორი იყო. მეტი სარწმუნოებისთვის დაწერეს რაღაცა წერილი რუსულად, რომ ვითომ აქედან ვიღაცა მიმართა ინსტიტუტს, რომ აი თუ შეიძლებაო რომ გითხარითო, რომ ეგო მართლა მან სწავლობდაო და რაღაცა და ამ წერილის ტექსტი იყო იმდენი შეცდომით, რომ ბოლოს აღება მოუწიათ, იმიტომ რომ აი უბრალოდ წერილიც ვერ დაწერეთ ეს. ვერ წა შინაარსი არ აზრი არ იკითხებოდა. აი ეს ძალიან საინტერესო არის. ანუ აი ეს რაღაც წარმოსახვითი ისტორიების შეთხზვა იმისთვის, რომ მე საკუთარი ხალხი დაარწმუნო და დააჯერო, რომ აი ელენე არის იმისი სტუდენტი. ანუ დაუშვათ ხარ იმისი სტუდენტი. მე ანუ რა არის ეს, რომ ვითომ ამის გამო შენ მოიწვია და ერთად დადგი ჩვენ და გავრილოვა? ძალიან ბევრი ლექტორი დამიგროვდა, ანუ თან ლეშენკო, თან გავრილოვი, თან პოსნერი, ყველა რამე. ლეშენკო, ლეშენკო რას გასწავლი სიმღერას? არ გამოვიდა ნაღდა. ზენპაბედის გასწავლინა. გონია რომ ახლოს ვართ იმ მომენტთან, როცა ეს ყველაფერი შეიცვლება და სხვანაირი გახდება, ანუ ტყუილების თქმა გატეხავს. დღეს არ ტეხავს. არა, ტეხავს კი არა. დღეს აი გუშინ ფიქრობდი, მოიფიქრეს ეგეთი რაღაცა, რომ ვითომ სირცხვილია.
და იქირავა კილერი ხო აი მართლა ფიქრობდი აი ხო არის რაღაც უსმენ და ფიქრობ რომ დედა ხო არ გააფრინა აი მართლა ხო არ გააფრინა ამ ადამიანს მაგრამ იმიტომ რომ ნუ აი იმდენად აბსურდებია და იგივე ხავრიოცა ამ ადამიანს გულისხმობ მაინც რა არის ეს რავი კოლბახიძე რავი რა ვინც ახლა ლაპარაკობს ხოლმე ესეთ ისე უყურებ ცოტა რომ აი რო ვეღარ ხვდები გეცოდება თუ რა ჭირს ადამიანს მერე მივხვდი რომ აი ეგეთი აბსურდები უნდა თქვა რომ დაანაგვიანო სივრცე. მერე ახლა ვიღაც უნდა გამოვიდეს და ამტკიცოს რომ იცით რა მე კილერი არ დამიქირებია. ან მე უნდა გამოვიდე და ამტკიცო რომ იცით რა ეს ტყუილია გავრილოვი ჩემი ლექტორი არ ყოფილა. მერე კიდევ და ირევა რა რაღაცა იძილება და ამაში შეგო დროს ხარჯო. თანდელი უბედურება რა არის რომ ამით შენ პრობლემას ესე იგი შენ რა საქმეც გაქვს იმას ვერ აკეთებ. იმიტომ რომ სულ იწევს რაღაცა უაზრობებს. აი ხა მე რომ თქვა აი მთელი გადაცემა ახლა რომ დავხარო და მე რომ გითხრა რომ შენ ხარ სპილო. და სანამ არ დამიმტკიცებ რომ არ ახარ სპილო, მოიცა ეხა გადავდო სხვა საკითხებზე, შემდგომ მიმტკიცო რომ გავა გადაცემა აღარ იქნება. ხო, მე კიდე რაღაცა სპილო ვარ შეიძლება. რა რა ვიცი მე. შაშვი რო ვარ, აი მას აი ეს უფრო შარი იქნება. თან იცი როგორი რაღაცა არის რომ ზოგადად ცოტაშორის ეს ქართული შენ სისტემის დაנגრევა რო გინდა და შენ და შენს მეგობრებს და ამ რაღაცა ახალ ტალღას პოლიტიკოსების ეს ზოგადად სისტემა აკეთებდა ამას აი პოლიციაც რომ შენ ჯერ გაბრალებენ მე რომ ამტკიცო. ანუ შენ უნდა ამტკიცო უდანაშაულობა და არა ის რომ დამნაშავე რო ხარ იმან ამტკიცოს. ეს ხო ეგრე არის. ხო, ეგ სხვა შორის რუსული ტაქტიკა არის, საბჭოთა ტაქტიკა არის და რუსული ეხანდელი პუტინისაც რომ აი ყველაზე დიდი აბსურდი უნდა თქვა. თან რა არის ეხა? ყველაზე დიდ აბსურდს რომ იტყვი, ყურადღებას იპყრობს. ეხა მე თუ ვიტყვი რომ შენ ნაცრისფერი კი არა, წვანე პიჯაკი გაცვია, ნუ აი ეხა არავინ არ გაგიჟდება და ეხა მე რომ ვიტყვი რომ შენ სპილო ხარ, თუ შაშვი გინდო. შაშვი ხარ ხო? აა ყველა ვარიანტში ნუ აი ეს რა სიგიჟეს ამბობს და ამიტომ ემოციას იწვევს და ყურადღებას იწვევს. მართლა სერიოზულად პროპაგანდის ტაქტიკა არის, რომ რაღაცა დააბრეხო, რომელიც ყურადღებას იპყრობს და მე მიდის ამაზე დისკუსია. თან ამის პარალელურად თვითონ პოზიტიური დღის წესრიგიც რომ აი შენთან გეუბნებიან რომ კილერი და თან მე ვიღაცა ამბობს რომ აი ჩვენ 1000 სკვერს გავხსნით. აი მაგ მინდა და მეთქვა გამოდის კალაძე პეპლებით და კი და იძახის რომ აი ზუსტად 1000 თან აი 998 ან 1001 კი არა ზუსტად. როგორ ეს დათვლა არის ძალიან საინტერესო აი იცი აი ხალხის უპატივცემულობა არის ეგეც. აი წარმოიდგინე დღეს გამოვიდა კალაძე და თქვა რომ სოლიდარობა სუსო. ანუ სუს რომელიც უსმენს ბაგაბაღის მასწავლებელს, სკოლის მასწავლებელს, ასულიერო პირებს, ჟურნალისტებს, უბრალოდ დიალოგებს უსმენს. ე შაყირია Facebook-ზე რომ ვიღაცა ნჯ ურეკავს ვიღაცა ეხა წერდი შაყიროდი დამლაგებელს წამოიღე თუ შეიძლება ვანიში. დამლაგებელმა უთხრა რომ ვანიში ვერ ვიშოვე. ამან მიუგო მაშინ რა. აი მართლა ეგეთი ისინი ხო? ამას იძახის რომ მე სოლიდარობას უცხადებო, ესო ძალიან კარგი არისო. ჟურნალისტის გადმოგდებაზე იძახის რომ რა იყო ძალიან მაღალი არისო. და მე გამოდის და 1000 სკვერი. გადავიდეთ შენს მიმდინარე საქმიანობაზე, გდანში გიწევს აქტიურად, ну, არა მარტო გდანში, მაგრამ ეს კონცენტრირებულად გდანში ხარ. თბილისი არის გარკვეულ წილად დღემდე стереოტიპებით სავსე ქალაქი, ხო? და ეს მარჯვენა სანაპიროელები, მარცხენა სანაპიროელებს რაღაცნაირად ზემოდან უყურებენ, ხო, ეხლა. და იქიდან რა ხდება? ვაკელობა ტეხავს გდანში? ხო და მაგაზე ჩაყირსაც არ ვაპირებ ამ თემაზე, იმიტომ რომ სერიოზულად მითხარ. იმიტომ რომ აი არ გაღრმავო სტერეოტიპი. ხო, იმიტომ რომ აი ყველაზე ძალიან მეზიზღება, როცა რაღაცა ვაკე არის ყავა და გლანი არის შაურმა, ან თქვათ რაღაცა ვაკელს რა გინდა გლანში და სხვა შორის მე მგონი პოზიტივის ქონდა რაღაცა დიდი თემა. არ ვიცი რა. ხო, ძალიან სასაცილო იყო. არა, მეც არ უყურებ, უბრალოდ მოვიდნენ ჩემთან, რაღაც ღია ტელეფონით მოგვიწია ერთხელ დაარეკვა და ეგრევე იქ გაჩნდნენ და მოვიდნენ და აი ძალიან სერიოზულობით, აი დიდი გამარჯვების მოლოდინით მეკითხებიან, რომ ეს ვაკელი ქალი აქ გლანში აპირებს, იარო და დამისხეს გლანზე კითხების დასმა და ცხადია გლანზე ძალიან ბევრი რაღაცა ვიცი, იმიტომ რომ ნუ ჯერტი 17 ჩიკენს ვიყრიდი ქალაქში, მე მას მე არასაარჩევნო პერიოდში ძალიან ბევრს დავდივარ იქ ვიცი. და ზოგადად პასუხისგებლობი ვიცი. ნუ ზოგადად პასუხისგებლობი უდგები ხო, რომ ეხა ვარ ვაპირებ შაურმით შემოვიფარგლო, როცა ვარ გლანში, ხო? და ნუ იქ რაღაც გიორგი წმინდას პრობლემები იქ ავჭალაში ვიყავი და იქ ძველი ტრამვაი იყო იმაზე ვილაპარაკე რაღაც ციფრები უთხარი და ჩაუვარდა კოზი ნაცარში იმიტომ რომ მართლა ეგონა რომ ვერ ჩაჭა ხო როგორ ივლი ჯერთი მეთქი ვაკეში აღარ ვცხოვრობ მე იქ ვიყავი და ხა აღარ ვცხოვრობ რა ვიცი ეგებ უკეთ იმუშაოს უცხო და ისე სხვადასხვაშორის აი მეტრო როა ხო ასწორებს აი ვაკეში არ არის მეტრო ვაკეში ძალიან დიდი დისკუსია იყო მეტრო შეურაცხყოფს ვაკეს თუ კარგი იქნება და არ ვიცი როგორ დამთავრდა ის განმავლობაში იყო არ ვიცი
მე ხა ჩემგან რაღაცა კიდე ამ ჩამოსული ადამიანისგან ესე თბილისის უბნების ცალცალკე ლაპარაკი კიდე უფრო რაღაცა კომპლექსის გამოვლენა არის, არ მინდა ამაზე დავანებოთ თავი, მაგრამ მეტრო უნდა იყოს, მე მგონი ყველგან უნდა იყოს. რას ისულელია ზოგადად საზოგადოებრივი ტრანსპორტი, მეტროს და ტრამვაის შორის არის, ანუ მე რაც ვიცი, მეტრო უფრო ძვირიჭდება ვიდრე ტრამვაი და ტრამვაი არის ერთი ვერსია ცენტრისთვის, ლამაზიც არის და ნაკლებად აფერხებს რაღაცებს და მეტროს ფული თუ გვექნება, აი იმაში ვიყავი, სოფიაში ვიყავი ჩასული, რამდენიმე წელი წინ ქალი მე ვიყავ ძალიან მაგარი. და ევროკავშირში რომ შევიდნენ, აი ესა მაჩვენებდა ეს მერი, რომ გახთა მერი, რამდენი სადგური გაიყვანა და მანამდე იყო რაღაცა 2-3 და უცებ აი დაიქცევა მთელი ქალაქი რა. და იყო ფანტასტიკური, ამ მეტროს ჩასასვლელებში იყო მუზეუმები, ანუ რაღაც გათხრების, არქეოლოგიური გათხრების რაღაცები, ფანტასტიკური იყო, ფეხიც ასიარულა და ამ შემდეგ. ამიტომ რა თქმა უნდა მეტრო ძალიან მაგარია და ზოგადად საზოგადოებრივი ტრანსპორტი და განვითარდა გლდანი სხვათაშორის არის ერთ-ერთი ყველაზე, ну, მდიდარიც და კომფორტული თვალსაზრისით, ბევრი მაღაზია. ეს როგორი ხარი? მართლა ის, ну, ხა ჩაულები ამბავე, ბევრი სკვერია სხვათ შორის. აუ, ეგ კითხა კიდე პოზიტივიმ, რომ მეთქარ სხვათ შორის განში ძალიან ბევრი კაი სკვერია მეთქი და ამ კალაძის გაკეთებული. თქო და გაგიჟდა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა მათ ვერ წარმოუდგენიათ, რომ შეიძლება თქვა, რომ რამე ვერ წარმოუდგენიათ, რომ ოპონენტი ადეკვატურად შეიძლება ლაპარაკოს. გააკეთა და თქო ნუ ეხლა რა თქმა უნდა. უბრალოდ არ ყოფნის ეს ქვეყანას. კი ბატონო, გასაგები. კიდე ერთი საკითხი მაინტერესებს. მე მაქვს ესეთი რუბრიკასავით შეიძლება ითქვას. ვეკითხები ჩემს სტუმრებს, მეორე გადაცემაო კი ამ სეზონში დავიწყე. შანსი რო გქონდეს ერთ-ერთზე აღმოჩნდე ბიძინა ივანიშვილთან პირველ კითხვას რას დაუსვა? კითხები არა მაქვს ივანიშვილს. ხო, აი საინტერესოა. რას იზამ მაშინ? დაიტკო ეტყო. წადის ეტყო. კარგი, როცა ეს აღარ იქნება, თქვენ ამბობთ რომ სუსი აღარ, ანუ სუსი ამ ფორმით აღარ უნდა იყოს. რეალური ფუნქცია რა უნდა კონდეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს? კონტაზურება და ანტიტერორისტული. ძალიან მარტივია, ბევრ ქვეყანაში ანუ უსაფრთხოება გჭირდა, აქ ხო პრობლემა რაშია? უსაფრთხოება, უსაფრთხოების სამსახური კი არ არის ზედმეტი. ის ფუნქციები რა არის? სხვაგან ეძებს საფრთხეს. სხვაგან ეძებს და ნუ პოლიტიკური ისა რა, პოლიტიკური. ხო, აი ხა იმაში ბელარუსთან რო დაადეს ხელშეკრულება, ხო? ხელშეკრულებას ქვია სახელმწიფო უსაფრთხოებაზე თანამშრომლობა. ნორმალურ ქვეყანასთან სახელმწიფო უსაფრთხოებაზე უნდა ითანამშრომლო. ლუკაშენკოსთვის რა არის სახელმწიფო უსაფრთხოება? ნებისმიერი თავისუფალი ადამიანი. აი, ნებისმიერი, აი, შენ თუ ხარ თავისუფალი ადამიანი, ლუკაშენკოსთვის ხარ საფრთხე. ანუ შენი განეიტრალება არის იმის ამ იგივე არის ჩვენთან რა. ანუ სახელმწიფო უსაფრთხოება არის შუშანა მაცაბერიძე რო გაივლის პარლამენტთან, იმიტომ რომ კაცმა არიცის რას დაიძახე. აი, ხო, თან რაზე ალბათ რას დაიძახებს, ან რას დაუსტვენს მაგალითად. შენი აზრით პირველად როდის გაუწყდა ოცნება შუბლისარო? მოგონი შუბლი ზარღვი გაწყვეტილი არის. ანუ მე რეკი არ წდება, რაღაცნაირად არის და არის. ჩვენ თვალწინ არ მომხდა და ეს ამბავი. არა, ვიღაცები დეგრადირებენ, რა თქმა უნდა. აი მაგალითად ჩემი გულის ტკივილი არის, გულწრფელი კახა კუჭავა. აი მანდ რაღაცა რაღაც მომენტში გაწყდა რა, აი პროცესში გაწყდა. და აი ვიღაცები არ ვიცი ახლა დინარაძე ადამიანს და კარგი ბიჭი. ხო, კარგად კი არ ვიცნობ, მაგრამ აი მქონია რა კომუნიკაცია და აი რაღაცნაირად აი სულ ეძებდი ხოლმე, იცი, ოცნებაში პარლამენტში რო ვიყავი მე ეს რაღაც პერიოდი, აი სულ ეძებდი რომ აი რაღაცა კარგი მხარე დავინახო, აბა ეგებ რაღაცა და აი გამიხარდა კახა რო გავიცანი რაღაცნაირად. მერე აი უყურებ და რაღაცნაირად აი მართლა რაღაც მომენტში წდება რა, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეგ ზემოდან ხდება, იცი როგორ? ინფორმაცია ხო მისდით, რო აი შენ მოგეწონა კახა კუჭავასთან, შეიძლება ურთიერთობა რო აი რაღაცა პოლიტიკური პროცესის ნაწილი გახდეთ ერთობლივად, ხო? მერე მე მგონი იგზევით ინფორმაცია მიდის, რომ აი ეს მოეწონა ოპოზიციას. მოდი ამას ვათქმევინოთ რაღაცეები, რომ ეს ოპოზიციას აღარ მოეწონა. ან ესეთი დიდი წარმოდგენის ჩემ თავზე ზოგადად არ ვარ, რომ ჩემი მოწონების გამო იმეს, მაგრამ ზოგადად ის რო კახა კუჭავა არისო ძალიან აგრესიული და საღიგონება რაღაცა ფარგლებში მაინც ქონდა, ხო? ეხა შეიძლება დანიშნეს საერთოდ იქაც. ხო, აფუჭე, სხვა შორის ეს ბიზნეს ახასიათებს დამცირება, გატეხვა, გაჭყლეტვა ადამიანს. ვიღაცებს გაუწყდათ, როგორ არა, გზაში გაუწყდათ, როდის არ ვიცი, მაგრამ ვიღაცები, ეხლა მდინარაძეს მე მგონი არ უსარქო, ეს მე მგონი ცარიელი არის ეს ადგილი. გამჭვირვალია. სამწუხაროდ. კაი, მე ცოტა ხანი შეგასვენებ შენ, კიდევ ერთ სტუმარს მოვიწვევ და მე ერთად გავაგრძელოთ ისე საუბარი. მაშასე ჩვენ კიდევ ერთი სტუმარი უნდა მოვიწვიოთ. ვაგრძელებთ, მოკლედ, ანტისტრესულ თერაპიას.
ეს ადამიანი რამდენიმე წლის წინ გავიცანი, დაახლოებით 5-6 წლის წინ, შეიძლება ითქვას, და პირველივე შეხვედრაზე მას ზუსტად ერთი წუთი დაშირდა იმისთვის, რომ აეხსნა რა არის ამ ქვეყნის მთავარი პრობლემა, საიდან მომდინარეობს ეს პრობლემები, როგორ შეიძლება ეკონომიკის გაჯანსაღება, ქვეყნის თითოეული მოქალაქის გამდიდრება, რა პრობლემები აქვს ქართულ დემოკრატიას, როგორი უნდა იყოს საარჩევნო სისტემა, როგორი უნდა იყოს პოლიცია, როგორი უნდა იყოს სასამართლო, როგორი უნდა იყოს პროკურატურა, მოკლედ როგორ უნდა შევიდეთ ნატოში და ევროკავშირში და კიდე დარჩა დაახლოებით 15 წამი ამ ერთი წუთი. ზურა გირჩი ჯაფარიძე. სიმარუმა ხელისგულზე ხელისგულზე გატარა. გაიმარჯვებ, გაიმარჯვებ, გაიმარჯვებ აბარა. ჩვენო ჯაფარა. შენზე იმღერეს. ზეგნალი აკაზე იმღერეს. ეხა შენზე იმღერეს. ჩემზე თქვენს გამოიმარჯვებო თუ არა? შენზე გამოიმარჯვებო თქვენს, კი იგულისხმეს. დავიწყოთ მოკლედ დღევანდელი ამბით, პერფორმანსით სუსტა. ეხა ეს ხვალ გადის, მაგრამ მაყურებლებმა იცოდნენ, რომ ვითომ დღეს და ხვალ დღეზე არ გავიხურები. მიხვედ გუში რო იყო ეგრე ვილაპარაკე. ხო, გუში. ჟურნალისტებმა იცენ ხომ, ვითომ უკვე იყო და წარსულში მოყევი. აი, ეგ შეზუდო აქ არის. там даглили ხარ დღეს ახლა უროთი დადიოდი და ამტრედი შკოდას და აი ეს ძალიან მაგარი პერფორმანსი იყო გირჩი ახლა პერფორმანსების ნაკლებობას არავის არ განიცდიდა მაგრამ ახლა რო თავში ძალა იპოვნეთ და ამ რაღაცა საშინელ გაუსაძლის პერიოდში სუსტად მიხვედით ეს გააკეთეთ საინტერესოა მომიყევი უბრალოდ რა ახლა როგორ მოიგონეთ უარესია პირველი იდეა ბევრად უარესი იყო. აუ, რავი, 3 დღეა რაღაც ამ საგიჟეთის გამო რაღაცა ის ქონდა, რაღაც სადაც უნდა ამომენტხია ეს და ხო, ცუდი იდეები მომდიოდა ძირითადად თავში და იმენად თუ ხეში და ცუდი იდეები იყო, რომ ყველა იდეა დაიბლოკა და საუბარში ეს იყო ისეთი, რომელზეც რაღაცნაირად შევთანხმდით, რომ ოკეი, ეს ქნა. ანუ ყველაზე შედარებით რბილი ეს იყო, თორე ბევრად უარესი გაკეთება. Ну, უარესი იყო, რომ უროს მაგივრად ყოფილიყო ელექტროხერხი და შკოდა ناقიდი არ ყოფილიყო და ყოფილიყო იმათი. აა ისეთები ო бенზინი ფიგურირებდა. აა სლაპარა. მე ეს ხო, მაგრამ ნუ ეს ეცოდინებოდა სუს ეგ ვერსიები განხილვის. არ ვიცი, თარდეგრეც არ არიან. ყოველ შემთხვევაში დღეს ახლა რაც იყო, იქვე ვიყავით, რავი, რავი, ერთი 200 მეტრში გეგმავდით ამ რაღაცას და მაინც არიწოდენ ბოლომდე რას ვაკეთებდით. მაგრამ ნუ დაორგანიზდნენ პატრული რაღაცა, მაგრამ აი უროს ჩარტყმამდე არიწოდენ მაინც რა ხდებოდა. ამ რაღაცას რო აფუჭებდით იწოდენ, იმიტომ რომ იქ ვიდეთ სათვალე ხეთათმანები გეკეთა. მანქანა დავაგორეთ, რაღაცები მიხვდნენ, რომ რაღაცას უპირებდით, მაგრამ რას არიწოდნენ? აი უროს რო ჩავარტყი, სახეებს შეეტყოთ, რომ ეგ ვერ წარმოედგინათ, ხო, ბათას დავაგორეთ. ხო, მე ვიდეოში არის, ვიდეოში ჩანს, რომ ამბობ, რომ დამანებეთ თავი, გადაღება გვაქვს. ეს რა მაგარი ფრაზაა. ხო, იმიტომ რომ რა, იდეაში უფლება არ ქონდათ, ანუ ჩვენი მანქანა იყო, მაგათი მანქანა ხო არ დაგვინტრევია. არა. ჩვენი მანქანა იყო, ჩვენი საკუთრება იყო და რასაც გინდა იმას უზავო. და დაზიანდებაო იძახოდნენ, გარშემო რაღაცები დაზიანდებაო. აი, ხალხი დაზიანდებოდა, მი ხალხი დაზიანდებას უ ჩვენ ვიყავით, ანუ არაფერი მიზეზი უნდათ რატომ და ეჭიდავთ აი რავი ნახე რა მიქნეს. ცოტნეს აგდებდნენ მანქანის თავსახურიდან რომ 45 რო წერდა დაზიანდებო. კიდე ეს ფრაზა ქონდა რაღაც რობოტი. დაწერაზე ძალიან რეაქცია. დაწერა. დაწერა არის ფათა. გაურკვევლობაში მაგდოს ხო ის არის. ანუ სინამდვილეში ხო ეგენი ინსტრუქციით მოქმედებენ. თელი ცხოვრება არის ინსტრუქციით მოქმედება რაღაც პონჩი ხა მეწოდებიან, მაგრამ ეგრე არიან და ესეთ გაურკვეველ სიტუაციაში როცა ჩდებიან, რომ აი ვერ გაიგებს რა ხდება, უცებ ეს ინსტრუქცია აღარ არსებობს, ან კონკრეტულად მაღაზებს ძანება არ აქვს. ეხა ეგ დროს რო ვიღაცები მოვიდნენ საკუთარი მანქანა მოიყვანეს და ლეწავენ, აი რა უნდა გააკეთონ და იბნევიან. არიციან ეგეთი ამბები არ არის. ეხა შექმნიან ამ ინსტრუქციას მანქანის ლეწვაზე ალბათ. სუსტი საკუთარი მანქანის და ლეწვაც აღარ შეიძლება, ეხა ახალი ჩანაწერი გაჩნდება სისტემის ამოქმედებით. ბოლომდე გაუგებრობაში იყო. ისე აი სულ ფიქრობ და დღესაც კიდე უფრო გამიღრმავდა ეს რაღაცა აზრი. ჩეხეთში, ხო, ჩეხური შკოდა არის ბრენდი, ხო, ჩეხური. აი ნეტა იციან რა და მოკიდებულება აქვს. მე მაგ მაგაზე ნაფიქრე. საქართველოს ერთ რიგით მოქალაქეს შკოდაზე. რა ხდება საქართველოს? ეს არა, ხო, აი რა უცნაური არის, რომ წარმოიდგინე, რომ მაგალითად პატრულის მანქანა რომ მოდის, ეს იცი რომ არის ანათებს რაღაცა, აი ამით ასოცირებული, აი არც ერთ ბრენდზე არა გვაქვს ეგეთი რამე, შკოდა მოდი, შკოდა. სუსი და კრიმპოლე. აი შკოდასი რო გეშინია, აი რა უცნაური. კი დაჟ მე ვიძახი, რომ ეგ იდეა მქონდა ჯერ კიდე რავი ერთი 2 წლის წინ რა. რომ
კრიმპოლ ან კრიმპოს ხო აფინანსებთ, ხო სუსაც ხო აფინანსებთ და ბიუჯეტს სუს აფინანსებთ 130 მილიონი წელიწადში რა და 100 მილიონი აიღესო ხო ხუ წელიწადში თუ რა ხო 130 მილიონი აქვს ახლა როგორც მახსოვს ბიუჯეტი, მაგრამ ამენტ რო დაელაპარაკონ შკოდას რა და მაიკაზე დაიხატონ შკოდები და შკოდა შევა ჩობრი სპონსორი იყოს რა და 130 მაგრამ 100 მილიონი დაგვიძეს, იმიტომ რომ 30 მილიონი შკოდამ გადაიხადოს და დაწწიან თელქვეყანაში და პოლგანეგენი არიან სადაც არ გაიხედა. იქაც ახლა სადაც ჩვენ დავამტვრიეთ თელგაყოლებაზე აქეთან ხარეს და იქეთან ხარეს, რა ვიცი 70% შკოდა ოქტავიებია. ზოგადად მე ის არ მჭირს ახლა რაღაცნაირად მესმის რო უკვე ესეთ რეალობა არის რომ ნებისმიერი შკოდა რომელიც მოძრაობს საშიშია, მაგრამ უცხოეთში და მემართა ერთხელ რომ ეს შკოდა მოდიოდა და რეაქცია მქონდა და მე მე მივხვდი რომ იქ პარიზში ვარ და არა შკოდა ხალხი უბრალოდ ყიდულობს, მე ვერ ვერკვე მანქანაში, მაგრამ ყიდულობენ აი ეს შეიძლება ადამიანებს და შკოდას იყიდი დღეს ეგრე ანუ ჩამოწერილი სუსის და კრიმპოლის ისენი აუქციონზე იდება და იქიდან იყიდება ეს ჩამოწერილი მანქანები და მე ძალიან საშიში ძალიან უცნაურიც არის რომ ვიღაცები ამით რომ დადიან შენ მაინც გეშინია და ისინი ამით ერთობლივად კი ოღონდ იმით იყიდება თავის ნომრები ანა იყიდება ეხა ამასაც ჩვენ ნომრები მოხსენით მაგრამ ჩოლობრი სუსის ნომრები ქონდა რა მეორეც ქონდა და განსხვავება ვინც ყიდა იმას ქონდა ორივე ნახიდი და ერთი იყო 324 მეორე 327 და მაგას თუ ყიდულობ რავი სუსის ნომრებიანი მანქანით მოძრაობ და დაცული ხარ რა კონჩი და ყიდულობენ რა სწავლი ამბავი არა არა უბრალოდ არ ვიცი მართლა ის არის მეწოდება ეს ამხელა კონგლომერატი რაღაცას აწარმოებს და გვეზიზღება მართლა არის ეგეთი მანქანა საბოლოჟიანი ფოლკსვაგენის ის არის და რაი საქართველოს მოქალაქეებს რომ შენი პროდუქტი ეზიზღებათ მე ხა ჩვენ რო ვიყო ჩინეთი და მილიარდნახევრიანი ქვეყანა განიცდიდნენ ხა პატარა ქვეყანა ვართ ეტყობა ძალიან ფეხებზე კიდიათ კაი ერთი რამე მაინტერესებს ჩვენ 2021 წელი რო არის ხანდახან გვავიწყდება ხოლმე და გონია რომ რაღაცა წინ ვარ წასულები და არის რაღაცა ჭორები რომელიც აღარ იმუშავებს ხო აი თითქოს ხა რაღაც დროს ეს არის აი შენ რო აგიგორეს რომ ხარ ოსი და გადაკეთებული გაქვს გვარი გასოვი ვიყავი მე გასიევი ეს გასოვი ხო გასოვი ვიყავი ხა გასიევი აა შუალედური შუა გადაყდა რატო გადაყდა არ ვიცი ხო და აი ეს ვიცი რაც მუშაობს ამ ქვეყანაში ვიცი ჯერაც მუშაობს თვითონ ესეთი ჭორი რომ აი გვარი იყიდე ანუ მე არ მინდა ვთქვა რომ ეხა რა ოს აქ რაღაცა ის არ მინდა რაღაცა ისე გამომივიდეს უცნაურად მაგრამ იგი მუშაობს როგორ არ მუშაობს ეგ ანუ აი ხო იცი როგორ რაღაც არის ჩამოჩეულებული პოლიტექნოლოგიის ამბავი ანუ რა ჩვენ დავდივართ მაგალითად ეხა და ხალხს ველაპარაკები და რაღაცა რთულ რაღაცებს უხსნით ანუ უხსნით რომ შემდეგი არჩევნები არის რეფერენდუმი უხსნით რომ რაღაცა რეფორმები გასატარებელი სასამართლოს და ისმის და უნება ეს არის გასულები ანუ წარმოიდგინე საქართველოსი აზერბაიჯანი მაქსიმ ასო შეცვალოს ერთი ხო აზერბაიჯანი რომ სოფლებში ჩადიხარ ყოველას მარტი ვიღაც იმათი კოორდინატორები დადიან და უნება ჯაფარიძე არის სომეხი მორჩა სამხრენოვანი მაშინ დადიან და უნებან ჯაფარიძე არის აზერბაიჯანელი დამთავრებულია რაღაც სადღაც მიდიან უნება ჯაფარიძე არის პიდარასტი სადღაც მიდიან უნება ჯაფარი და ამ აი რავი კოორდინატორს მარტივად ერთი ისაა წინადება სათქმელი და მუშაობს საწაღა ჩვენი ამოცანა აუხსენი სასამართლო როგორ უნდა იყოს და როგორ ვერტიკალი უნდა გავაუგდო და ეკონომიკის ის აუხსენი და სახელმწიფო როგორ არის მოწყობილი და სადა ეს რავი სომეხი აზერბაიჯანელი ატოს და აზიზღებენ და სულ კი მუშაობს რა სამწუხაროდ მუშაობს. წეხ წამიგე ყველაფერი მკვდარია ამ ქვეყანაში. ანუ მართლა ყველაფერი მკვდარია. ფული აღარ შემოდის, ანუ არავის აღარ ვაინტერესებს ამ ქვეყანაში ფული არ იდება. ერთ-ერთი რაც იციანი გახსოვს 2012-ში დადიოდნენ და მარტი მესიჯი ქონათ, რომ საჩხერეში ხო იცით როგორ არის და კარგად არის ყველაფერი რაღაცა. ხო, ეხა დადიან, ანუ ეხა წარმოიდგინე არის რაიონები საქართველოს, სადაც ტურისტები ჩადიან. ტურისტები სადაც ჩადიან, რაღაცა ფული ჩდება, მოდის რაღაცა ჩურჩხელას ყიდულობს, ხაჭაპურს ყიდულობს, რაღაცა ქეში ტრია. ფული შემოდის. და არის რაიონები, სადაც ტურისტები არ ჩადიან და ამ რაიონებს ამ დიდი ოცნება კი არა აქვს, რომ რაღაცა წინ წავიდეთ განვითარეთ რაღაცა. ოცნება აქვს რომ იქნებ ჩვენთანაც ჩამოვიდეს ცოტა ტურისტი რომ მეც რაღაც ავიღო. ხო, ან მართლა ეგრეა. ამიტომ დადიან და იმათ ეუნებიან რომ ჩვენთანაც ჩამოვიდნენ ტურისტები. ტიბულზე კი არ არის თავარი. მანდ იყო ძალიან სასაცილო ის კი არა რომ ტიბული შეიძლება იყოს ტურისტული და უშოთ რაღაცა ლოკაცია. აქ თავარი იყო რომ მეშახტეების თავარი პრობლემა არის. აკეთებს რომ არ შეიძლება თუ რაღაცა. ანუ თვითონ მეშახტეებს ყველაზე მეტად ეს აწუხებს. დაცინის იმ ხალხს. მე მგონია რომ მე სულ სხვა წარმოადგენა მაქვს ტიბულელების იუმორზე. მე ვფიქრობ რომ თუ ეგ მართლა რომელიმე შახტე მამას უფრო გაუჭარიცინა. ანუ კაცი რომელიც აი შახტაში არის და აი დება შანგვა დიარ არის და დაგიჭირთ. შელაფხარ შახტაში. მინდელი შახტაში ბოლოში ჩადიხარ, იქ არის სანგრევი სადაც არის, რო შედიხარ ბუღი დგას ემიტი და რო ანგრევენ აი ბუღში იმას ის უთქავენ. ჯოჯოხეთია ჩეულებრი რო. და იქ რო რაგიჭის კაცი. იმას რო ეკითხები და გამურული რო გამოხედას და ტურისტი. ტურისტი, აი ტურისტების ნაკლებობას ბაწუხებს, ბატონო პრემიერო თუ ეტყვის, ეს არის ტოპ კლასისი უმორია. ნათია თურნავას რამდენიმე პოსტი იყო, რომ არ განვიხილოთ, არაფერი შეიძლება. ხო, გამოიჩევა. ერთი არის ასეთი.
ხელფასების ზრდა გარდაუვალია. ანუ აი ეს გარდაუვალიას კარგად ამეზე ამბობენ ზოგადად. რა არის ეს? აი რა მესიჯია ეს ხო არ არის ის? არ მე დავპოსტე. ეგეთ რაღაცებზე პოსტა ხომ მე და ტაგავ ხომ ოცნებას და ვეუბნები რომ ეს ბანერებზე გამოვაკარით ხო? ბანერებზე რაღაცები ხო უწერიათ რაღაცა სიცოცხლის ავზე ქალაკი და რაღაცა. ეგ უფრო შთამბეჭდავი არ არის ხელფასები და მოგვიწევს ხელფასების ზრდა. ხო, აი ეს არ გინდა. კეთილი რაღაცები ისა, კეთილი ბრეობა არ აქვს მე. არა. ხო, აი. ვერ გაიქცევი. ვერ გაიქცევი. ჩვენი ბედი ეს ხო? ნატოს ვერ გაიქცევი და ევროპაში. ეს სიმსმის და თან რა არის, ცირო, ესა რა ქვია, რა ასოციაცია გამოიწვია ჩემში? წინა ზაფხულ, უბრალოდ ახალი წლის წინა დეკემბერში ერთ-ერთ ბანკს ახალი მშენებლობა აქვს რეკლამა შეიძლება თუ რაღაცა, მაგრამ ანტირეკლამა შეიძლება. ქონდა ესეთი სლოგანი, ანუ მიკროსესხებზე თუ რაღაც საახალწლო კრედიტზე იყო თუ რაღაცაზე რა, აიღე სესხი და გადააგორე ზამთარი. ამაზე სევდიანი ჟღერადობის მე რამე არ გამიგია საერთოდ. მე მგონი აფთიაქებსაც ქონდათ რაღაც ძალიან კაი. მოდი ჩვენი თავი არ მოგაკლოთ ღმერთმა თუ რა. ეს ის არის რა. აფთიაქებს საერთოდ ცალკე ხაზი აქვს, ეს ძალიან მაგარია. აი ეს სესხი და გადა. ჩვენთან ოღონდ შენ რაც უფრო ავათხარ უფრო კარგი ფასდაკლება. ხო, შაბოლოჟამ შინაარსი მაქვს. ეგ არის და რაც მეტი რამე გჭირს, მით უფრო ხეირობ ჩვენთან შემოსულ. ეს ძალიან საინტერესოა. კიდე ერთი მინდა ასევე ნათია თურნავასი რო განვიხილოთ, არ შეიძლება. საქართველოს არის სტაბილურობის, სიმშვიდისა და განვითარების კუნძული. სამი პირველი გავიგე, კუნძული რატო? კუნძული რატო არის? ეგ არ ვიცი, სიმართლე გითხრა, ხო, მაგრამ აი დილით რო იღვიძებდა ეგრე რო უყურებ რა ხდება ამ ქვეყანაში, რომ ეს რო აღქმა როგორ ხო, ეს არის სტაბილურობის და განვითარების კუნძული. ხო, გეზიზღება სტაბილურობა და განვითარება, ეს თუ მაგის კუნძულია. კიდე ერთ კითხვას დაგისვამ შენს ბარემ, აი ელენემ თქვა რომ საერთოდ კითხები არ მაქვს, კიდაბიო თქვი წადიო. რამე არის რაც გინდა რომ აი რო ერთ-ერთს რო აღმოჩნდე, გამოიყენებ ამ შანსს რომ ბიზნესს რამე უთხრა ისეთი, რაც შეიძლება არ მიდის ახლა იქამდე. ის მაინტერესებს მართლა, ის რაღაცა რო აქ ნათქვამი რაღაცა არის, რა თქო არ ვიცა, ადამიანის რაღაცა თვითგადარჩენის ინსტინქტის რაღაც მოქმედების სტარტული თუ ქვეყნის რაღაცა რო თქო აღმოჩენილი მაქვს, მაგაზე ვკითხავდი ეგ რა არის თქო ამხსენი თქო და ჯერ ისე რა არის და მე კიდე მაგის ახსნასაც მოვისმენდი. ძანგა ჩახჭებული შენ ურთიერთობა გდომებია მაგასთან. არა, ეგ ცოტა დროს არ წაიქოს მაგისი ახსნა ჩემი ახსნა. კი, ახსნა მაინტერესებს, როგორი ხსნება ეგ მისი ენით, ძალიან მაინტერესებს. კაი, მოკლედ კიდე ერთი სტუმარი მინდა მოვიწვიო. სტუდიაში თბილისის ვიცემერობის კანდიდატი ცოტნე კობერიძე, მივესალმოთ. დიდი, მოკლედ ეს სიმღერა ორი ვარიანტით გვინდოდა ყოფილიყო, ერთი ჯაფარა და მეორე პატარა რა და თან როგორი რამე არის, რომ ჩვენ თვითონ ჯობია დავცინოთ იმ სისულელეებს, ასაც ჩვენზე ამბობენ. ხო, კი, იუმორი მაგით იზომება, შენ თავის დაცვინის უნარი თუ. მე სულ ჩემ თავს დავცინე. თავს პირდაპირ გაგევითაც და პიროვნებასაც, ასე ვთქვა. დიდი მადლობა, რომ მოხვედი, იმიტომ რომ შენ რთული დღე გქონდა, დღეს მოგიწია პატრულთან და რა ვიცი, სხვა დანარჩენ პოლიციის წარმომადგენლებთან კაჩაობა უყურებდი, როგორ გაგდებდნენ შკოდას თავსახური თუ რა ქვია. სახურავზე აუწერენა. მან კანა დავამტრიე, ფეხსაცმელი გავხიე, ტასაცმელი. ისე დავსვარე რომ გონი აღარ ეშველება და ორთული დღე იყო მოკლედ. ხო, ნუ ისტორიული ისინი მაინც აქვს ახლა მაგას, ანუ დახიე, მაშინ როდესაც ებძოდი სუს. სახურავზე აუწერი. ვაფერადებდი ჩვენთვის წერდი ამბობდი რა უნდათ რა აი 45 წერდი ხო 41 რო დაგეწერა კაცშვილი არ მოგიწერდა ანუ რა აბოლიციაზე რავი ჩამოდი უბრალოდ ესე მეუბნებოდრა რამე არ მოგივიდეს მეც ძალიან ისე გავხედავდი ჩაულებრი რატო ჩამოვიდეთქო და თან აგრესიაც არ უჩდებოდათ რა რაღაცნაირად ვერ ხვდებოდნენ რა ეკნა ჩავტენოთ დავკუჭოთ საახოც არ არის ჩემი ძალიან სასაცილო კომენტარი იყო ასევე თვითირონიული რომ ალბათ იმიტომ არ დამიჭირესო რომ ბავშვი ეგონე ხო და ეს მე გაირკვა რომ მართლა იმიტომ რომ მე
გამომიყვანა ხელი გადამხვია და ძალიან ჯიგრულად ნელა მიმატრია და რა ქვია რა გვარი ხარ და რამდენი წლის ხარო არასოცლოვანი ხო ხარო და მეტი ფარა მარასოლი და უცემეროვის კანდიდატიაო და ერორი გაგიშვა ეგრევე ხერტო ეგრევე ხელი გაარასოცლოვანი მეტი უცემეროვის კანდიდატი ძალიან მაგარი იყო ასევე ეხა ჩვენი მაყურებელი აუცილებლად ნახავს ამ ვიდეოს ოღონდ კონტექსტი მანამდე აუხსნათ შენზე იძახდნენ რომ აი სადიყავი იმ 9 წლის წინ და მე შენ გამოაქვეყნე ვიდეო სადაც იყავი და ეხლა ნახავ ჩვენ ამ ვიდეოს მაგარი ვიდეო ეს სული როგორ გაუჩნდათ რომ აი სადიყავი რამდენი წლის იყავი ან იმ 9 წლის წინ როცა აქცევა რა მე 4 კლასში ვიყავი რამდენი იქნებოდი 10-11 წლის რა ესე ხო იმიტომ გავუსი ხაზი რომ ზირთადად ქართული ცნების რიტორიკის თავი ნაწილია ხოლმე 9 წელი სადიყავი 9 წელი სადიყავი ეთერში ვარ ნამყოფი სადაც ამდენს რატო საუბრო შენ წინა ხელისუფლებაზე რა სიტყვი ნო ახლა ჩემთვის ყელში ამოსული საკითხია მით უმეტეს ამ ჩემ პატარობას ერთი პლუსი მაინც აქვს რომ იმ სისხლიან წლებში ჩემთვის ვიყავი და ბზეი მქონდა და პროცესი არ იყავი ჩემთვის გამახსენდა რომ კალაძის კონკრეტულად ის ვიდეო როცა მიშა ძალიან გულშემატკივრობდა 2007 წლები იყო დაახლოებით ის ნოემბრის პერიოდი და ზუსტად მაგეთებში და ამიტომ რაღაცნაირი ხაზი გაუს. ისე აქვე ვიტყვი რომ შემიყავი ჩემი პირველი მასპინძელი პოლიტიკური ტიპის გადაცემაში და იუმორისტულ გადაცემაშიც შენ ხარ ჩემი პირველი. ასლა შენ ხარ ჩემი ბატონო. დიდებული ამბავი არ ვიცი. ფიქრობ რომ მაშინ ანუ იმ პირველმა გადაცემა მიქონია რაღაც გავლენა ესე იგი. ახლაც ალბათ რაღაც ახალი ტალღა დაიწყება შენ ცხოვრებაში. ხო რა იმედია. ხო, კიდე ერთი საკითხი, ძალიან სასაცილო ამბავი იყო, როდესაც შენ მოგვიყევი ხა არ მახსოვს ის პოსტი მე და ელენე მაციხუმრა ერთხელ დაგთაგა თუ რაღაცა და ნახევე შენ უბანში და პოლიციელზე რომელიც მანამდე სულ რაღაცა არ ვიცი გაბულინგებდა თუ რაღაცა დაგზდევდა თუ გითვალთვალებდა და რო გაიგო რომ მიცემე აი მოყევი ეგ ისტორია ზუსტად ისეთი მანქანით როგორიც დღეს დავამტყია ერთთან დუმბაძეზე მუხიანში ჩემი მეგობარი ცხოვრობს ზემო მიკროში და ყველა საღამოს იქიდან ჩამოდივართ ხოლმე და სულ რაღაცაერად უკვე გააჩერებდა თან როგორ იცი რომ დაგინახავდა და პოპოპოპოპ აი უკვე ცინიკურად რა და უკვე თავს გაზიზღებდა გადმოვიდოდა და შენ ერთი გირჩი მოსაწევი ხო არ გაქვს და ანუ ვერც ერთხელ ვერ უმხრა რომ ქონოდა ამაზე გიждდებოდა მე რაც უფრო მეც ცდილობდი რომ გისემესაუბრა რაღაც გონიბრულად რაღაცები იქით აკეთური აი ძალიან ნაგლად მეუბნებოდა რომ ეგ საკითხები საერთოდ არ მაინტერესებს და რაღაც გადაიწევდა იარაღს დამანახებდა და აი სუმებლა ტავებოდა და აი პროტოტიპი იყო ცუდი ტიპი, ცუდი პოლიციელი. იუმორისტულ სკეჩებში რო პოლიციელია ხო ცუდი, აი ეგეთი გროტესკული. აი ზუსტად თვითონ ირონიის ნული შესაძლებლობა ექნებოდა ეგეთი ადამიანი იყო და ხდებოდა ეს და ახლა იქამდე რომ მე ჩემგან კომენტარი უნდა ხომ მე რა ვნებოდი მუხიანში ჩავეწერეთ ხო ყველას ეზარებოდა და ეხლა როცა ხა ვიცე მე როვის კანდიდატზე უკვე კარგი მოვალთო და მე რე მივხვდი რომ მეთქი ალბათ პოლიციის პირდაპირ რომ დავდგემეთ კი იმიტომ რომ ის ადამიანი ხშირად იქ არის რა თქვა პატრულა პოლიციელი მაგრამ სუსია ხოლმე და იქ ტრიალებს და ზუსტად ეგ დღეები იყო უკვე აი სიგარეტით იყო გამოსული და დამინახა და ჩვა ეს ვიციო თქვა და მიყურებდა და მეც იმენა აი ესე გაუსწორე თვალებში და ყველა ჯერზე ვიმე ვორებდი რომ იმის ნიშნად რომ მიცოდე აი შენ არის პოლიციელი რომ არიყოს მაგისტვის ვარ თქო იმიტომ რომ ერთ-ერთ საუბარში გავპირდი რომ აი შენ არ ღარ იქნები მეთქი რა ნორმალურ ქვეყანაში და იმის მერე გამოდის და როცა შეხედას ხომ ხდება რომ რაც უფრო მედია ემატება აი იმას უფრო და უფრო რაღაცა ძალიან პირადი ის არის რა ქვია პირადი ურთიერთობა ჩამოგიყალიბა ელენემას ეგეთის რომანტიკას ამსახავს რა და თან რო იცის რო ან მის თვალწინ რო იზრდება შანსი რომ მან დაკარგოს ჩემთან შევა თქვას რომ ჩემთან ურთიერთობაში ისწავლე ამბოშმა უფლებები, კანონები. მე ვერ ვისწავლე ვერაფერი, თორე ეს ბიჭი წინ წავიდაო, ესე შეუძლია თქვა და რომანის დაწერა შეიძლება ამ ამბავს. შენ რომ მიდიხარ და ელაპარაკები ამ პრობლემებზე ადამიანებს, როგორ ფიქრობ? დამუღამებული გაქვს ის ენა კომუნიკაციის, რამაც შეიძლება შენსკენ გადმოიყვანოს ეს ხალხი, რთული ხო არ არის? ანუ შორიდან რაღაცას ხედავ გავიგე, მაგრამ აი შენს მეერე რომ მიდის პირობითად გეუბნები, შენს მეერე მივიდა ოცნების ტიპი და იმ ღლაპს
რა უნდა დაუჯერო? აი ესე მოდი ესე შევხედო ცოტა ისე რა ანეკდოტურად. ანუ ის უფრო გასაგები ენა ხო არ არის? ანუ ენის დამუღამება საჭირო არის. ეგება ისინი მართლა სწორგზაზესგან ან რომელიც ქვეყნისთვის ცუდია, ჩვენი მომავლისთვის ცუდია, მაგრამ პირადი რაღაცა ხეირისთვის ის გზა არის სწორი. აა, ნუ ენის დამუღამება ცხადია, საჭიროა პოლიტიკოსისთვის, ეხა მაინც ლაპარაკია შენი თავარი იარაღი. და მე მგონია რომ პოლიტიკოსის თავარი მუღამი არის რომ შენი ნაფიქრი მის ნაფიქრადაც აქციო რა ერთად იფიქრო და ამ დროს თუ შენ რაღაც ძალიან შენებურად საუბრობთ ემა შენი არესმის იტყუები ესე არ გაინტერესებს ის რამდენად წამოვა და გამოყვება და შენ თერთად იფიქრებს მე მქონდა მაგის შიშები რომ ხარდან მე ახალგაზრდა ვარ ალბათ მარტო ახალგაზრდები მომისმენენ და ასეკონი ადამიანები არა და აღმოჩნდა რომ პირიქითა ხდება მიგებენ იმ ნაწილში მიგებენ რომ ხა რავი მე რა უნდა მინდოდეს რა ხა გირჩის პარტიის პოლიტიკოსი ვარ ხა ფული რომ მინდოდეს ამ პარტიაში ხარ იქნებოდი და რაღაცა ა ის რომ მინდოდეს პოპულარობა კიდე ბევრად პოპულარულ იდეებს ხო ვიტყოდი და ამ ნაწილში ჩემი გურწრფელობის რაღაცნაირად ჯერათ და მაგის პრობლემა არ მაქვს. შეიძლება თითქოს არ მიყვებათ ეს აზრი, რასაც მე ვეუბნები, მაგრამ იმ კონკრეტულ მომენტში ვიცეს ადამიანებთან მესაუბრება, მაგრამ გძნობ კარგ ფიდბექს. აი ბოლოს ესე თქო შემაჯამებელი კითხვასავით გავაკეთოთ. წარმოვიდგინოთ 2 ოქტომბრის არჩევნები დასრულდა და წააგო ოცნებამ და თქვენ ვინც ხართ ასე ვთქვათ ოპოზიციური სამეული გამოიმარჯვეთ პირდაპირ ანუ არანაირი მეორე ტური და არაფერი პირდაპირ გამოიმარჯვეთ ეს ავტომატურად ერთი ნაწილი ნიშნავს იმას რომ ინიშნება ადამიანები არჩევნები რაღაცა დროის მერე მაგრამ თქვენ ამ თანამდებობებზე ხო იქნებით დასლაპარაკო. ანუ ესე იგი რაღაცა გეგმები გავსევით, კი? გეგმები გავთ, ხო? რამეს და გვიანონსებთ, რას აპირებთ, მაგალითად. მაგალითად მე და ელენე ვიჩხუბებთ სამშენებლო. მაგის თქვა მინდა რა არის? აა, კულტურული მემკვიდრეობის საკითხზე საკრებულოში იქნება დიდი ჩხუბი გიჩსა და ცოტნესა და ელენე ხო? ამ ესეთ მოყევით ასე თანხვდებით. ხო, მაინც რაღაცა. იმიტომ რომ ეს არ იყო რა, მოტივირებელი არ იყო რა, თქვენ გამოიმარჯვეთ პირველ. პირიქი წარმოიდგე, არ მოგენათ რა. აი მართლა საქმეზე გამათი. აი საქმეზე რა, რეფორმის მომენატრა რა არ მინახავს, მომენატრა რა. არა, ნუ როგორ საერთოდ არ გინახავს? არა, ვიწრო სამეგობროში მინახავს მაგრამ პოლიტიკური დებატი. საჯარო იმაში. აი ძალიან ცოტა ჯერ. ანუ მეტი სიცოცხლე რას ნიშნავს? მეთხან სიცოცხლე კიდე გასაკეთებია. აფერისტობას. მეთხან სიცოცხლე კარგია, რო აი ესე ცხოვრება შეგიგ თამადები არიან მეთხან, ეგა თამადის სამბები არის. აუ კარგი რაღაცებში არ შედიან. სხვა ქვეყანას ვერ დაგაჯიბრებენ, მეტი სიცოცხლის ინდექსი არ არსებობს და შესაბამისად სულ პირველები ჩვენ ვიქნებით, მარტო ჩვენ ზომავთ. ხო, მეტი სიცოცხლე ჩვენთან მეტი სიცოცხლე, არ ვიცი, ძალიან უცნაური დასათვლელი არის. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა წარმატებები, მეგობრებო, კარგად იყავით, სიცოცხლეთ, რა ვიცი, ჩვენი მხარდაჭერა, ჩემი გულში, ჩემი ასე ვთქვათ, ტელემაყურებლებიც ალბათ გულშემატკივრობენ, ყოველ შემთხვევაში მათ დიდი ნაწილი დარწმუნებული ვარ თქვენს შემართებას, თქვენს ახალგაზრდულ ახალ იდეებს. ასე რომ ჩემი თავი გენაცვალა. დროები ცოტნე, კობერიძე, ზურავ, გიჩი ჯაფარიძე, ელენე ხოჭარია იყო. ასე დასრულდა დღევანდელი ეს შოუ. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც გვიყურებდით. ასევე დიდი მადლობა ყველას, ვინც გვისმენდით. მე პარასკევამდე გემშვიდობებით, თქვენ კი გიტოვებთ ახალ, თანამედროვე და აქტუალურ ქართულ ანდაზას. მულო შენ გეუბნები და სუსო შენ გაიგოთ.